რა თქმა უნდა, ეხლა ერთი არის ეს ჯერტი, აქ თითოეული ადამიანი, თითოეული მამულიშვილი არის წარმოდგენილი. აა გადაწყვეტილებას არ ვიღებ მე პირადად. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის კადნიერება თითოეულ თქვენთანგანთან შეიძლება არ მქონდეს მე. ამიტომ ეს უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, თქვენი უდიდებულესობის ხალხის გადასაწყვეტია. ჩვენ უბრალოდ ველოდებით რას, კონსენსუს რაღაცაზე უნდა შევჯერდეთ. არის მოთხოვნები კონკრეტული დაყენებული. ეს თქვენ მოისმინეთ, ხომ? რაზეც უნდა გადმოდგას ნაბიჯის ხელისუფლებამ გამოთქვას მზაობა, რომ ის ასახავს კანონ პროექტში. ჩვენ ახლა ამაღამ ხო ვერ მიიღებს ამ კანონს, ხო? ამას უნდა შეკრება პარლამენტში, ინიცირება და ასე შემდეგ სამართლებრივი გზები. ეს იურისტებმა კარგად იციან და კანონდებლებმა. მაგრამ თუ იქნება ეს ნაბიჯი გადმოთმული, რომ ერთს მოგცემენ პირობას, რომ ერთხელ და სამუდამოდ და მშვიდობამ დაისადგუროს, აი ამ კუთხით მაინც. და ხალხს მისცემენ ამის პირობას, გამოთქვამენ მზაობას, მაშინ ვიმსჯელებ ჩვენ, იმსჯელებს ხალხი უბრალოდ. რომ აქედან როგორ ანა რა თქმა უნდა, როგორც მშვიდობით მოვიდა, ისე დაბრუნდა სახლში მშვიდობით. ეს ერთი. ეხლა არის მეორე ისა. აი ნახე, აწუხებს. ეხლა მე აი აწუხებს კიდე საზოგადოებას რა, რომ არიან საზოგადოების ის ნაწილი. აი თუნდაც მე დავარქმევდი ამ შემთხვევაში, შეიძლება იქ არის ბევრი ისეთი შეცდომილი ადამიანი, თითქოს შიგნით სადღაც ჯერა პატრიოტული სულის კვეთების, მაგრამ დამიჯერეთ რომ არ არის ეს ეს. ჩვენ კარგად ვიცით, ხო, ამის განჩის უნარი მე მგონი გვაქვს. ამიტომ იქ არის რეაქციული, პროვოკაციული ძალები, რომელმაც არაერთი შეთქმულება მოამზადა ჩვენი ერის წინაშე. ჩვენ არ დაგვიწებია ის სისხლიანი რეჟიმი. ესეც კარგად ახსოვდეთ მათ. 2012 წელს რატო გამოვიდა ერი გარეთ? რატო მისცა დევანდელ ხელისუფლებას მანდატი? იმისათვის, რომ მშვიდობას უნდა დაესადგურებინა ერში, უნდა სამართლიანობა უნდა აღედგინათ უპირველეს ყოვლისა. და ამის წინაშე ჩვენ აღარ უნდა მოგცულა და აღარ უნდა მოგდომოდა ჩვენ აქ გამოსვლა უბრალოდ, არ უნდა მოგწეოდა, მაგრამ აი ნახე, სადამდე მივედით, რომ ისევ გვიწევს აქ გამოსვლა. ერსა და ბერს. ეხლა მე მკითხეთ, სიამოვნებს აქ დგომა? თუნდაც როცა კურთხების დარგვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მოქმედებ არა გონებით, მოქმედებ გულით, რასაც კარნახობს ამ ცუდას მე გული. ამიტომ რა თქმა უნდა, ერი არის კონკრეტული მოთხოვნა დევანდელმა არსებულმა ხელისუფლებამ, რომელსაც ქართველმა ერმა მისცა მანდატი, ნდობის გამოუცხადა, გამოთქვას მზაობა, რომ ის ასახავს კანონ პროექტში და აკრძალავს გართულილების პროპაგანდას ერთხელ და სამუდამოდ. ამი საქართველოში. აი მაშინ, რა თქმა უნდა, დავიშლებით, აბა აქ ხوار დავწვევით, აქ ხوار დაუჭებით, მაგრამ ხوار რო არ მოგვიწიო საქმოსვლა, ზეგრო არ მოგვიწიო საქმოსვლა, ჩვენ შვილებს რო აქ არ მოუწიოთ მოსვლა, აი ამაზე არის საუბარი. ეხლა არის ესეთი საკითხი კიდე. მეორე ხარეს დგას ის დასნებოვნებული, ხო ხედავთ, ჩვენ როცა ვლოცულობთ, შტენას იწებენ. ეს ეშმაკეულობის ერთ-ერთი გამოვლინება არის. გესმით, ეხლა რა ძიმე მდგომარეობასთან გვაქვს ჩვენ საქმე? არა ადეკვატური ხალხია, ვერ აღიქვამს ეხლა რა ხდება ზუსტად. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენი უპირველესი მიზანდასახულობა რა არის? ჩვენ ვერ დაუშვებთ ხალხო, ამის ფუფუნება არ აგვაქვს, რომ საზოგადოებრივი დაპირისპირება მოხდეს. არ შეიძლება ეს. იმიტომ ვარ სასულიერო პირები აქ, რომ ჩვენ არა აქვს მნიშვნელობა, ის შეიძლება გზაბნეული შვილია, ვიღაცა ეზო შიგნით არის და ჩვენ შვილებს შორის ვერ დაუშვებთ დაპირისპირებას, მაგრამ ჩვენ ერთ რამეს შევაგონებთ მათ. ან დაიწყონ თავისთავის აი ამ ჩაობიდან ამოსვლა, ჩვენ მათ კვერთს გაუწოდებთ, კვერთს, ხელს ვერ გაუწოდებთ, რომ შეკ ჩაგვიყოლონ. თუ მათ უნდათ იქიდან ამოსვლა, ჩვენ ამოვიყვანთ კვერთხი. თუ არ უნდათ, მაშინ ჩვენ ვერ ჩაუყვებით. ეხლა როგორი რამეა? აგერ ვარ შეკრებილები, ხო? ისინი დაშლას არაპირებენ. ეხლა საზოგადოებაში ისმის კითხები, რომ კარგი, წავედი ჩვენ სახლში, რა მოხდება მერე? ომარ დაიკავებენ აქ ისევ ის
და აი ეს არის და ეს ახლა ეს ერიშვილემა უნდა გადაწყვიტო. ამიტომ მარტო ამ პასუხის გებლობას ჩვენ ვერცასულირო პირები, ვერც ერიშვილები ვერ ავიღებთ სახელმწიფომ უფრო მეტი. კი, მადლობელი ვარ, რომ ისინი დგანან, ცდილობენ მშვიდობიანად ეს ყველაფერი უზრუნველყო, რომ არ მოხდეს საზოგადოებას შორის დაპირისპირება, ესეც ვალდებულებაა მათი და ართმევენ ამას თავს. მაგრამ ნაბიჯები გადაიდგას, რათა განიმუხტოს ეს სიტუაცია. იმიტომ რომ არაერთი თუ ეს არ განიმუხტება, 1000 აქ დადგება, მილიონი გამოვა ერი და უფრო მეტი შეემატება ამ ყველაფერს. ამიტომ უნდა გადაიდგას ნაბიჯები და ჩვენ რა თქმა უნდა ვიქნებით კონსტრუქციული. ამას ამბობენ აქ მდგარი ერიშვილებიც. მოგახსენებთ ოთახში.